მე ვარ ნიკოლოზ მესხიშვილი, 18 წლის, ქალაქ თბილისიდან. მე ვარ კარატისტი, უკვე 9 წელია, რაც დავდივარ გოჯუ რიუზე. კარატეზე სიარული გადაწყვიტა იმიტომ, რომ ეს იყო განსხვავებული სპორტი, ვიდრე მაგალითად კალათბურთიანისა, რომელზეც ჩემშობლები მეუბნებოდნენ, რომ შედიო. თუმცა კარატე მე მიმიზიდა არა მარტო იმით, რომ სპორტი არა, არამედ იმიტომ, რომ არის საბრძოლო ხელოვნება. ვაპირებ კარატეს გაგრძელებას და ჩემი ზანია, რომ ავიღო შავი ქამარი, რადგან ფიქრობ, რომ ეს ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი იქნება ჩემს მოღვაწეობაში. ცოდნა ფულიაში მონაწილეობის მიღება გადავწყვიტე იმიტომ, რომ დამეტკიცებინა ჩემი ცოდნა და მოგების შემთხვევაში გადავწყვიტე, რომ ვიყიდო მანქანა.